წმინდა ეფრემ ასური, სწავლანი, სიტყვა უფალი ესო ქრისტეს მეორედ მოსვლის თაობაზე, ნაწილი მეექვს. მაგრამ არც ერთი ცოდვილი არ უნდა მიეცეს უზრუნველობას და ასევე სასოწარკვეთას, რადგან უგეშინის მცემელი გვივის მამისა მიმართ ქრისტე იესო მართალი და იგი არს მომტევებელი ცოდვათა ჩვენდ. ოღონდ ის არის მომტევებელი არა იმ ადამიანების ცოდვებისა, უზრუნველად რო ცხოვრობენ, წვანან და ნევიბრობენ, ფუფუნებასა და სიცილში ატარებენ დროს, არამედ ცოდვებს რო მინანიებენ, გლოვობენ, დღედაღამ ევედრებიან უფალს. ასეთი ადამიანები მიიღებენ ნუგეშინის მცემელისაგან. ხოლო ვინ შესწოდა, მერე კი დაივიწყა თავისი ცოდვა და ასეთ მდგომარეობაში გავიდა სხეულიდან, მას დაატყდება რისხვა ღვთისა, რასაც მანასე გვაუწყებს. იგი ამბობს, მოუთმენელია უფალო შენი რისხვა ცოდვილებს რომ დაატეხ თავს. ვაი ძინავს, ვაი ლოდს, ვაი იმ ადამიანებს, რომლებიც ქნარისა თანა და საფსალმუნისა და ალთა ღვინოსა სუმენ, ხოლო საქმეთა უფლისასა არ ახედვენ და მისი სიტყვები არ ახსოვთ. ვაი საღმრთო წერილის შეურაც მყოფელს, ვაი იმას, ვინ სინანულისა და უფლისკენ მოქცევის დროს სისულელესა და სიცილში კლავს. ის ამაოდ მოიძიებს დროს, უქმად რო გაფლანგა, მაგრამ ვერ იპოვის. ვაი იმას, ვინც ბოროტ სულებს მოუხმობს და საეშმაკო სწავლებებს ეცნობა, რადგან მერმის მარადისობაში ის ეშმაკებთან ერთად დაიჯება. ვაი სიცრუის მწერალს, ვაი იმას, ვინც დაქირავებულ მუშაკს გასამრჯელოს წაართმევს, რადგან გასამრჯელოს წართმევა ისეთივე დანაშაულია, როგორც სისხლის ღრა. ვაი უსამართლო მოსამართლეებს, რომელნი განამართლებენ უთნოთა ქრთამისათვის და სამართალსა მართლისასა აღიღებენ. ვაი იმას, ვინც წმინდა სარწმუნოებას ერესებით შეაგინებს და ერეტიკოსებთან თანხმობაში შედის. ვაი უკურნებელი ვნებებით, შურითა და სიძულვილით დაავადებულებს, მაგრამ რაღად გვინდა ბევრი ლაპარაკი და რატომ სწრაფად არ მოუკვეთ სიტყვას. ვაი იმას, ვისაც იმ საშინელ დღეს მარცხნივ დგომას მიესჯება. ისინი სიბნელეში გაეხვევიან და უმწარეს მოთქმასა და გოდებას დაიწყებენ, როდესაც სავალალო განაჩენს მოისმენენ, წარვედით ჩემგან წყეულნო. სხვებს ასეთი შემაძრწულებელი სიტყვები ჩაესმებად, ცოდვილნი შთახდნენ ჯოჯოხეთად. ზოგიერთებს უფალი ეტყვის, ამინ გეტყვი თქვენ, არა გიცნი თქვენ, ან განმეშორენი ჩემგან ყოველნი მოქმედნი უჯულოებისანი. სხვებს კი სახელდობ შურიანებს, უფალი ასე მიმართავს, მიიღე შენი და ვიდოდე. მაგრამ სადუდა წავიდნენ, ცხადია იქ, სადაც წავლენ ისინი, რომლებსაც ჩაესმებად, წარვედით ჩემგან წყეულნო ცეცხსა მას. ზოგიერთებზე უფალი იტყვის, შეუკრენით მაგას ხელნი და ფერხნი და განაგდეთ ბნელსა მას გარესკნელს. სხვებს შეკრავენ როგორც სარეველებს, რათა დაიწვან სახმელსა მას ცეცხლისას. მაში როგორც მრავალი გზა არსებობს ცხოვნებისა, ასევე მრავალი სავანია ზეცაში სასუფეველში, და როგორც მრავალი სახი არსებობს ცოდვისა და ბოროტმოქმედებისა, ასევე არსებობს მრავალი სახე ტანჯვისა.